მოგესალმებით. მე ვარ ვიდეო გაკვეთილი და მთავარი ადმინისტრატორი. ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შეიძლება Windows-ში ქართულად წერა, გინდ ფოლდერებს, გინდ ფაილებზე. ამის გასაკეთებლად მოყევით შემდეგ ინსტრუქციას. შევდივართ სტარტში, შემდეგ Control Panel და ვირჩევთ Regional and Language Options. გადავდივართ მეორე ფანჯარაში Languages და ვნიშნავთ შემდეგ სტრიქონს. გადავდივართ Details. შემდეგ დავამატოთ ქართული ენა, ამისათვის შევდივართ Add. აქ ვირჩევთ Georgias. ხოლო დაბლა გრაფაში ვირჩევთ Georgia Lat. ეს Lat რადგან ქართულად წეროთ ლათინური ასოებით, ხოლო თუ გინდათ რომ ქართულად წეროთ რუსული ასოებით, მაშინ ავირჩევთ Georgia Rus. მაგრამ ამ შემთხვევაში ავირჩევთ Georgian Lat. Okay. Okay. ახლა კი შევამოწმოთ. როგორც ხედავთ, ყველაფერი რიგზეა. სხვა ვიდეოები კი შეგიძლიათ ნახოთ ამ საიტზე, ხოლო დამატებითი ინფორმაციისათვის შემოდით საიტზე და დატოვეთ კომენტარები. შევეცდები ავასრულოთ თქვენი თხოვნები. კარგად ბრძანდებოდეთ.